მოხმარებათა უფლებების დაცვის კამპანიის ფარგლებში დემოკრატიის ინსტიტუტმა სოკარ ჯორჯია გაზის და ენერგოპრო ჯორჯიას საქმიანობის შესახებ ერთწლიანი მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. ორივე კომპანიის საქმიანობაში აღმოჩენილია რიგი დარღვევები, მათი უმეტესობა კომპანიებსა და მომხმარებლებს შორის კომუნიკაციის სირთულეს ეხება. უცნობია ცხელი ხაზის ნომერი, არ არსებობს ონლაინ კონსულტაციის სისტემა მომხმარებლებისთვის, უცნობია მომსახურების ოფისების მისამართები. დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ მომხმარებელი აჭარის სერვის ცენტრების შესახებ საჭირო ინფორმაციას ვერც ერთი კომპანიის ვებგვერდიდან ვერ იღებს. არასამთავრობო ორგანიზაციამ მონიტორინგის შედეგების გამოქვეყნებამდე კომპანიებს სპეციალური სარეკომენდაციო წერილიც მიმართა. გაითვალისწინებენ თუ არა დემოკრატიის ინსტიტუტის რეკომენდაციებს აღნიშნული კომპანიები, ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში. შესწავლილი იქნა სტანდარტული პირობები მომხმარებელთან ურთიერთობის საიტზე, მაგალითად აჭარის რეგიონული ფილიალების თანამშრომელთა შესახებ ინფორმაციის დადებან, ელემენტარული ონლაინ კონსულტაციის არსებობა თუ მათთვის ამხელა პრობლემას წარმოადგენს, ეს მათი პრობლემაა. გარდა ამისა გამოიკვეთა კონკრეტული პრობლემები, თქვა სოკართან მიმართებაში, სამი ოფისის თაობაზე, სადაც მოქალაქეებს მთელი ქალაქშია თქვა ცირბილი უწევთ სანამ აბონენტად ჩაერთვებიან და ჩვენი რეკომენდაციები გულისხმობდა ამ არ თქვა სისტემური ხარვეზების გამოსწორებას.